Nika Mosiashvili, Girchi meti თავისუფლება. Გამარჯობა Nika. Şeni azret iz gegma 12 პუნქტიანი gegma, რომელიც მოქვს ევროკაშვი და რამდენად არის შესაძლებლობა იმის, რომ ეს 12 პუნქტიანი gegma შესრულდეს დღეს საქართველოში. Ხო, მოგესალმებით პირველ რიგში, მოგესალმებით მაყურებელს. კი, რა თქმა უნდა, შესაძლებელი არის, მაგრამ არის შესაძლებელი ხალხის მიერ და ალტერნატიული მთავრობის მიერ და არა ქართული ოცნების მიერ, იმიტომ რომ ის 12 პუნქტიანი გეგმაც, მათ შორის ის ევროპული პერსპექტივაც, რაზეც რითაც ამაყობს ხოლმე ქართული ოცნება, ის 6 თვე ვადა, რაც აქვს დადგმული, ის მისცა არა ქართული ოცნებას ევრო პარლამენტმა და ევროსაბჭომ, არამედ მოგვცა ჩვენ ქართველ ხალხს. ანუ ქართულმა ხალხმა უნდა შეძლოს მაქსიმალურად ყველაფერი, რომ აი ამ უახლოეს მომავალში შევძლოთ და გავივიღოთ კანდიდატის სტატუსი. ოღონდ ამის წინაპირობა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და უბრალოდ ერთადერთი ყველაზე დიდი პრობლემა და მე ამას რომ მოყვება დანარჩენებს არის დეოლიგარქიზაცია. აი დეოლიგარქიზაცია შეუძლია, შეუძლებელია გააკეთოს ოლიგარქმა, ხო? აი ეს ნიშნავს რომ ვიღაცა რომ წაიღა თავ მოიკალიო, მაგას ნიშნავს თავს ვარ მოიკლავს. ანუ თვით ლიკვიდაციას ქართული ოცნება და ბიზნაიონიშვილი თავისინებით არ გამოაცხადებენ. ერთი მარტივი მიზეზის გამოც რომ მათი მიზანი არასოდეს არ ყოფილა ევრო ინტეგრაცია ნატოში თუ ასეთი ნაბიჯარ გადადგმულა წინ ნორმალური, იმიტომ რომ მთელი ამ ხნის განმავლობაში სხვანაირად შეუძლებელია აიხსნას განაცხადის შეტანის დღიდან ქართული ოცნების მიერ გადადგმული ნაბიჯები. აი ეხა ხანს ამერიკის საელჩოში შეხვედრაც მოხდა. მაგასაც თავი დავანებოთ კანდიდატის ის რამდენიმე დღე, როცა უკვე ჩვენ სტატუსი უნდა მიგვეღო. ჩიგმენტ რიცხვი როცა ევროსაბჭომ იმსჯელა, მე 24-ში როცა ვილა მთელი ამ ხნის განმავლობაში კრიტიკული მედია მენეჯერი დაიჭირა, ნიკა გვარამი აბსურდული ბრალდებით დაიჭირა. მთელი ეს ხანი დახარჯა ქართლის დასავლეთის, ევროპისა და ამერიკის, განსაკუთრებით ევროპის, ევროკავშირის ლანძღვაგინებაზე, ხო? ნაცი დაუძახა ყველას, ვისაც ვინც მის აზრს არ იზიარებდა და ეუბნებოდა რაღაცა დასალაგებელი გაქვთო მანდო. აი ჩინჩალაძე დაინიშნა კიდევ ერთხელ თბილისის, ხო, ანუ ხა ეს ხო ნიშნავს იმას, რომ ამ ხალხს არ უნდა უბრალოდ. უბრალოდ აი აქ ამ დღეებში ამ პროტესტმა უნდა აჩვენოს ალტერნატიული ხედვა რა არის, ხო? იმიტომ რომ ამ ხალხს უნდა და მთავრობას, როგორც ზელენსკი თქვა, რომ თურმე ხდება ხოლმე ისე, რომ ხალხის ჯობია ხელისუფლებას და ეს გამოვლინდა ბაში, როდესაც ჩვენ ევრო რუსთავებთან შევიკრიბეთ და უკრაინის მხარდამჭერი აქცია გავმართეთ, კიდევ ერთხელ ეგეთი რაღაცა ამის დემონსტრირება უნდა მოხდეს, რომ კი ხალხს უნდა ამას მთავრობა არა ესე თან კონსტიტუციაში გვიწერია. ამ მთავრობა დღეს გასულა კონსტიტუციური ჩარჩოდა, იმიტომ რომ ხელის მთავრ კონსტიტუციაში გვიწერია, რომ ამ ქვეყნის ამოცანა არის ევროინტეგრაცია და ეს ხალხი ყველაფერს აკეთებს შეგნებულად. დებილები არიან და იმიტომ კი არა, ანუ შეგნებულად აკეთებს, ცუდი ხალხი არ გესმით, შეგნებულად აკეთებს ყველაფერს, რომ აი ეს არ მიიღოს ქვეყანა. და მეორე არის ადამიანები, რომლებიც დღეს არ მოდიან აქციაზე, ამბობენ რომ ნაციონალების მიერ არის ორგანიზებული ეს აქცია და აი შუალედი რო აქ დაჭრილი ეს ადამიანები არ მოდიან დღეს აქციაზე. ჩემი ინფორმაციით მრავალი არის ასეთი ადამიანი, მეც მქონდა მრავალთან შეხება და ამბობენ რომ ეს ადამიანები რომ ვინაი, იმიტომ არ მოდიან რომ ეს აქცია არის ნაციონალების მიერ ორგანიზებული. ამასთან დაკავშირებით რა იმას გააკეთებდით? გადახედეთ რა, მართლა გადახედეთ, 20 ივნის აქცია იყო. მე ხო თვითონაც თქვენს რომ ჩვენ მხარდამჭერებიც შეყვნა, რომ ყოველაშვილმა თქვენ მეუნგონა ხო თუ ზარქოა, მაგარ მახსოვს. ნუ კახკალაძემ კითხვა რომ გამრელები იყო, ხობახიძე მარა ნიჩე ვარაუშავს, ღმერთმა პატიოთ, მარა აქ ძალიან ბევრი ხალხი გამოდის რა. მათ შორის არის ის ხალხი, რომელიც ოდესღაც უჭერდა მხარს ქართულ ოცნებას ბევრი მიზეზის გამო. აქ დგას ის ხალხი, რომელიც ფიზიკურად, ორგანულად ვერ იტანს ნაციონალურ მოძრაობას, მარა ეს ხო დგას აქ რა. ხო და მე მგონია რომ აი ამ პროცესის გარდატეხა და გაერთიანა, თუმცა გეთანხმები რომ ვიღაცა მართლა არიან, რომელიც არ მოდიან, მაგრამ მე მგონია რომ უფრო მეტად უნდა გაიაზროს ამ ხალხმა რა. იქ მართლა აქ რომ ვიღაცა გამოვიდეს, არც რომელიმე პარტიის გამო არ უნდა გამოვიდეს, არც რომელიმე პოლიტიკოსის, არც რომელიმე აი არც ვიღაცის ზიზღი და არც ვიღაცის სიყვარულით, არც რომელიმე NGO-ს თუ არასამთავრობოს და ჟურნალისტების ხათებს აქ ხალხი არ უნდა გამოვიდეს, ხო? აქ ხალხი გამოდის საკუთარი ღირსების დასაცავად, რომ უნდა შენი ნება უნდა აღსრულდეს. მო ამას ითხოვს აქ ხალხი. ის მე დისკრედიტაცია ძალიან მარტივია, ხო, როგორ არა ეხა რომ მე ხანაციებს დავაბრალებ, ხანიმას დავაბრალებ, ხანვას დავაბრალებ. მგონია რომ რაღაცა მომენტში საზოგადოება უნდა გამოიჩინოს
იმდონის კონსოლიდაცია რომ ეს რაღაცა მეორე და მეასხარისხოვანი საკითხები გვერდზე გადადოს და საკუთარი თავის საკუთარი ოჯახისთვის, შვილებისთვის და მომავლისთვის. უნდა გამოვიდნენ დადგენ თავის ხმა გააშენო. კიდევ ერთი კითხვა მექნება შენ მრავალთან ერთად რაც აი როცა უარი გითხრა ევროკავშირა მაგისფერე ძალიან ბევრი ეს თემა იყო რომელიც წინ ჩამოჭრა თუნდაც მედია საშუალებებზე ძალადობა თუნდაც ჩინჩალდის მეორე ვადი დანიშნა საპილოტო სამართლში და ერთ-ერთი არის სტუდენტებზე ძალადობა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტებში როცა ზონდერები მიუშენ სტუდენტებს და ახალგაზრდებზე ძალადობდნენ ანუ ამასთან დაკავშირებით რა მას გააკეთებდი აქცენტებს მიმიჯნები ცხადია იმიტომ რომ ანუ ეს ნახეთ ყველა ქართული ოცნება ხო არ არის მარტო გამონაკლისი ყველა რეჟიმი რომელიც ადგება და ფიზიკურად უსწორდება საკუთარ ხალხს მე რა რო სხვა ოპოზიციური ამომრჩევლია თუ კრიტიკული არ აქვს მნიშვნელობა როდესაც რეჟიმი ფიზიკურად უსწორდება ხალხს ეს ნიშნავს იმას რომ მას უკვე ეშინია ის ნიშნავს იმას რომ ყველა საშუალებას ხმარობს რომ ძალაუფლება შეინარჩუნოს და გამონაკლისის გარეშე როგორც წესი ესეთი რეჟიმები გამონაკლისის გარეშე თავდებიან ხოლმე ძალიან მალე და ეხა ეგ დღე უდგას ქართულ ოცნებას ხო შემთხვევით არ იყო ამდენი ჩიპებისა და აიპების დარეგისტრირება შემდენი ყველა ხო არ უნდა ქართულ იმანიცის რაში გამოიყენოს ხო გარდა იმისა რომ ეს არის ადმინისტრაციული რესურსი ამ ხალხს მიიყვანს არჩევნებზე მე ოჯახიდან ხო თითოეული ოჯახიდან ხო ვიღაცას 2-3 კაცია ყავს ამ ოჯახში კიდე ოჯახისები არა ისიც ხო დამატებით ხმარდა გარდა იმისა როგორც პარტაქტივი ეგრე იყენებს ზონდერებად აქცია დღეს ქართულმა ოცნებამ საჯარო სამსახურ დასაქმებული ხალხი სიცხვილია და აი ეს იმათ ჩვენ არ ნოველაპარაკოთ ქართულ ოცნებამ და აზრი არ აქვს თვითონ აკეთებენ ამას ხო საზოგადოება უნდა გაიაზროს ჩვენ უნდა გავიაზროთ და მივხვდეთ რა როგორ მარაზმში სხვა უბრალოდ რა ეგაა გამოსავალი ის რომ ვიღაცა სტუდენტური თვითმმართველობიდან გამოდის და სტუდენტს იმავე ან სხვა უნივერსიტეტში რამის შენობა ფიზიკურად უსწორდება ეს არ შეიძლება ძალიან არანაირ სტანდარტში არ შეიძლება არც ევროპულ სტანდარტში არანაირ სტანდარტში არ შეიძლება დიდი მადლობა კომენტარებისთვის საინტერესო იყო ალბათ თქვენთვის ნიკა მოსიაშვილი გირჩი მეტი თავისუფლების კომენტარი დიდი იმედი გვაქვს რომ ეს 12 პუნქტიანი გეგმა შესრულდება ამ 6 თვის განმავლობაში და დიდი იმედი გვაქვს რომ გამოსწორდება ეს ხარვეზები რომელიც დღეს არის საქართველოში მადლობა ნიკა კიდევ ერთხელ